ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ზამთარი უკვე კარგად იგრძნობა, თოვლიანი დღე გვაქვს, პარასკევი, არაჩვეულებრივად განსაკუთრებული დღე, როგორც ყოველთვის აღნიშნავთ ხოლმე, კინგ-დევიდშიც იგრძნობა უკვე წინა საახალწლო პერიოდი, ნაძვის ხედა მოხდა არაჩვეულებრივი და ძალიან საინტერესო სტუმრებთან დიალოგისთვის ვემზადებით, იმისთვის რომ გავიგოთ ვინ არიან დღეს ქალების ნარატივის სტუმრები, უნდა ვნახოთ გადაცემის ანონსი. გიბრუნდებით რამდენიმე წამში. ქალების ნარატივი კინგ-დევიდიდან ტრადიციულად პარასკევის 11-ზე. TV პირველის პირდაპირ ეთერში ფსიქოლოგი ნანა ჩაჩუა და რეჟისორი თამთა გაბრიჩიძე 8 დეკემბრის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცავ აღიძესთან ერთად. ცხოვრებისეული მიმართულებები, ემოციები, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ იმისთვის, რომ ნებისმიერ საქმეში მივახციოთ წარმატებას, პროფესიონალიზმი პირველ რიგში და მრავალწლიანი გამოცდილება, რომლის მომსწრე ახლა ამჟამად უკვე ქალების ნარატივში გავხდებით, ფსიქოლოგი, არაჩვეულებრივი რესპონდენტი ნანა ჩაჩუა სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა პირველ რიგში გამწოდო ნანა მობრძანებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის, ძალიან ბევრ საინტერესო რჩევას ველით თქვენგან, ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი მომისმენია თქვენგან სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა საკითხზე, მათ შორის მედიის როლზე საზოგადოებაში, ამა თუ იმ საკითხის აღქმის, ვთქვათ, ასე დავარქვათ და შედეგის მიმართულებით დამეთანხმებით ამაში. თუმცა პირველ რიგში უნდა გავამახვილო ყურადღება ემოციების მღვიზღოვებაზე და ემოციების მართვაზე. თქვენ პირადად როგორ ახერხებთ სტრესულ გარემოში ცნობილი და ღვაწლმოსილი ფსიქოლოგი ემოციების მართვას, როდესაც იყურებთ ყოველთვის ეს კითხვა მიჩნდება ნებისმიერ დროს. კი ბატონო, მოგესალმებით თქვენ და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ძალიან უმშვენიერეს და არაჩვეულებრივი ძალიან კარგი სტუდიიდან. ძალიან მოქმედებს გარემო ალბათ. კი, არაჩვეულებრივი. ემოციებიც უფრო კარგად მართვათ. ადამიანი თავისთავად ცხადია, რომ არის ემოციის სუბიექტი. ეს არის აზროვნება, ემოცია ადამიანისათვის და ნებისყოფა, რომელიც არის დამახასიათებელი და მისი პრიორიტეტი. ყველა ცოცხალ არსებათაგან გამორჩეულად სწორედ ეს გახლავთ. რომ მას აქვს შეუძლია აზროვნება, ემოციონალური დამოკიდებულება მოვლენების მიმართ და ნებისყოფა. ყოველთვის ემოციებში. დიახ, დასაკვირველია რა თქმა უნდა, რადგანაც თუ აზროვნებით მეძლევა კითხვაზე პასუხი, რა არის ეს? ემოცია გამოხატავს, რაც არის იმის მიმართ ჩემს სუბიექტურ დამოკიდებულებას. და სად ყოფილა ის მნიშვნელოვანი მიგნება, რომელსაც მნიშვნელოვანი სწორედ ესაა. და ნებისყოფა ეს არის აი მის სადმე მოქმედება, დამოკიდებულება და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა რელიგიური კუთხით როგორ შეიძლება დავინახოთ ეს. თუ აზროვნება ეს არის შემოქმედი ღმერთი, ანუ ის რაც შენ უნდა იცოდე, რასთან აქვს კავშირი და რა არის ეს თავად, რასთანაც ურთიერთობ და მეორე ეს არის შენი დამოკიდებულება, ყველაფერი იმის მიმართ, რაც არსებულია და საკუთარი თავის არსებულია და ეს თვითცნობიერების თემა გახლავთ. ეს რელიგიაში განიხილება, რელიგიაში კი არ განიხილება, ამ წუთში განვიხილოთ, მოდი ჩვენ ასე, რომ
რელიგიის ადამიანი რელიგიური კუთხით არ გაგვინაწყენდნენ, რომ რელიგიაში კი რა, აი ჩვენ შევხედოთ ასე რელიგია ამას ასე არ განიხილავს, რომ აი სწორედ ემოციური დამოკიდებულება, ანუ ჩემი დამოკიდებულება მოვლენების მიმართ, როგორია მომწონს ის თუ არ მომწონს, მიყვარს თუ მძულს, აღტაცებას იწვევს ის ჩემში თუ დანანებას, ეს არის ქრისტეს ფენომენი. და რა არის ქრისტე? როგორც პავლე მოციქული ამბობს, სიყვარულია. ანუ ემოციის მართვის, ძირის ძირი, ემოციის პოზიტიურად წარმართვის, კონსტრუქციულად წარმართვის, ისე რომ შენს ბედნიერი იყო და შენს ირგვლივ მყოფი ადამიანის ბედნიერები გიყვარდეს. სიყვარული არის ყველაფრის წამალი და პოზიტიური ემოციების მოსწავლება. ეს ძირი, აი ის არის ის რესურსი, რომლითაც შეიძლება გქონდეს ადეკვატური დამოკიდებულება. თუმცა ამას მობილიზება სჭირდება. გრევა არის სიყვარულით უნდა დაინგრეს. შენება სიყვარულით უნდა დააშენდეს და აი ამიტომ ამბობს ეკლესიასთან, რომ არის ჟამი გრევისა და არის ჟამი შენებისა, არის ჟამი თქმისა და არის ჟამი უთქმელობისა. აი ამ ჟამს, ანუ იმ დროულობას, სწორედ სიყვარული მიგაგნებინებს და თუ ამას ყველაფერს აკეთებ, შენი შინაგანი, კონსტრუქციული დამოკიდებულებით მოვლენების მიმართ, ემოცია უნდა მართო თუ არ უნდა მართო, ეს საკითხიც აღარ არსებობს. თავისთავად მოგვარება. ეს არის თავისთავადი პროცესი, მიმდინარე პროცესი და მხოლოდ და მხოლოდ აი ამ წერტილში, ამ მომენტში ავლენს ადამიანი თავის თავს, როგორი ემოციური დამოკიდებულებაც გაქვს არსებულის მიმართ და მოსალოდნელის მიმართ და წარსულის მიმართაც, ხო? ეს ახარ შენ. განწყობის თეორია შევქმენით ახლა, მობილიზება მოვახდინეთ ყველაფრის, ხომ ასეა? კი ბატონო. თუმცა არსებობს ისეთი მომენტები, როდესაც საკუთარ თავს მობილიზებაში ვერ აქცევ, გარკვეულ სიტუაციებში. ამას გამომუშავება სჭირდება და დრო და დრო ფსიქოლოგთან ვიზიტიც და სწორედ რიგო არ იქნება ფსიქოლოგთან ვიზიტი. რომელსაც ახლა გვაწვდით თქვენ ქალების ნარატივის მეშვეობით, ამდენ მარტივია პირდაპირ ეთერში ქალების ნარატივში ამჟამად მართოთ ემოციები თუ გაუთვითცნობიერებელი სტრესი მაინც არის და მოქმედებს ადამიანზე. აი ეხლა ამ წუთში ჩემი პროფესიიდან გამომდივარ. იცით რა არის, რომ სადაც ხარ, აი იაპონელებს აქვთ აი ასე ერთ-ერთმა იაპონელმა მხატვარმა თქვა ასეთი ფრაზა და ძალიან მომწონს, რომ თუ გინდა რომ დახატო ჩიტი, გახდით ჩიტი. აი რაშიც ხარ, თუ იმაში გაქვს ჩართულობა, აი ეს ჩართულობის თემა ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ იცით რა შენ მას ეკუთვნი, აი ჩაისვამ, დალიე ჩაი. ნუ ვიქრებ გუში რა იყო, ხვალ რა იქნება. აქ და ამჟამად. აი აქ ახარ, ამას ლაპარაკობ, რასაც ლაპარაკობ, იყავი ამ ნათქვამში, იყავი ამ სიტყვაში. სამზარეულოში ხარ, სადილსაკეთებ, იყავი ამაში. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები გავუტონი ნანა. კარგია თუ კარგად აღვქვამთ ამას ყველაფერს, გავიაზრებ და საკუთარ თავზეც გამოვხდი. და თუ მსმენელი ჩართულია კიდევ მსმენაში, ის მიიღებს ამას. ის მიიღებს იმრჩევას. ჩვენ კიდევ ჩვენს სიტყვაში გვაქვს ჩართულობა და აზრში იმყოფებით, მაშინ იცით რა არის, აი ვამბობთ ისე, რომ ისიც მიიღებს. ჩვენ გვაქვს ემოციები პოზიტივის გაცემის ამ შემთხვევაში, კი ბატონო. აი ეს არის გაცემისა და მიღების ერთდროული აქტი ქვია ამას. გაცემისა და მიღების. ბატონო ნანა, რომელსაც თქვენ გისაუბრიათ უკვე სხვადასხვა დიალოგები მომისმენია ამ თემასთან დაკავშირებით, რა სჭირდება დღეს ქართულ მაყურებელს? ვიცი რომ სატელევიზიო არხებს ნაკლებად უთმობს დროს. რა სახის გადაცემები სჭირდება დღეს მაყურებელს, რომ აღიქვას სწორედ ის პოზიტივი და ის მიმართულება, რომელიც ახლა გვერდჩიეთ? იცით რა არის, ხშირად იციან თქვენ რომ მოდი ისეთი გადაცემები გაკეთეს ტელევიზიებიდან, რომლებიც სადაც მხოლოდ კარგზე იქნება ლაპარაკი და არ იქნება ცუდზე. თუ ის ცუდი ჩვენი ცხოვრების ნაწილია და ჩვენ ამ ცუდში გვიწევს ცხოვრება, რასაც ცუდს უწოდებთ, თორე ეს ცხოვრების პროცესია. და იმას არ შეიძლება ერქვას ცხოვრების პროცესი ცუდი ან კარგი. ის არის, ის ცხოვრების პროცესია. თუ მას მივაწვდით მაყურებელს ისეთი ინტონაციით თუნდაც, აი ძალიან მნიშვნელობა აქვს ხმას. ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ ისეთი გადაცემის ქუდი იქნება, სადაც პირდაპირ განგაშის
ესე იგი ზარები არ რეკენ აი ამ იმაში გადაცემის გუთში და აი ყოველთვის მაყურებელი გრძნობს რომ მისადმი პატივისცემა არის აი იმ გადაცემაში აი იმ ნათქვამში იმ სიუჟეტში აი თვითონ მაყურებელი რომელიც ზის თავის ოთახში თავის სახლში თავის კამზე თავის სავარძელში და განიცდის ამ ყურებაში ადამიანად ყოფნას რა დონის სიუჟეტიც არ უნდა იყოს მოცემული, ამიტომა პროფესიონალი საჭირო, ოპერატორიც კი პროფესიონალი უნდა ოპერატორის გარეშე ანუ ოპერატორების საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა არის კადრს როგორ აჩვენებენ და რა დოზით და რა ხანგრძლივობითაც აჩვენებენ ესეც კი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის კი არ უნდა მნიშვნელოვანი ის არის რომ კი არ დამალო კი არ შეფუთო არამედ აჩვენე ისე როგორც არის ოღონდაც ისე თქვი ისე გააკეთე რომ აი მაყურებელმა იგრძნოს თავი ამ პროცესში როგორც აი ადამიანი მისადმი გაფრთხილება არ ახსოვთ ზოგჯერ არც წამყვანებს, არც გადაცემის შინაარსში, არც ოპერატორების ხედავთ, რომ იქეთ ადამიანი უმეტეს შემთხვევაში სტუმრებს არ ახსოვს სწორედ რომ იქ ადამიანია და მას ის სიმართლე ისე უნდა მიეწოდოს თუ არა და ეხლა იმისი დრო არ არის თორე არაჩვეულებრივად აქვს ჰომეროს როგორ ეუბნება პრიამოსი აქილევს რომ მე რა ვქნა ახლა უბედურმა მამამ როცა ახლა ჩემი შვილის კვლელის საზისხარ ხელებს კოცნი და ისე ეუბნება რომ აქილევსი ატირდება იმიტომ რომ აქ მან გადასცა ის განცდა ის გრძნობა სადაც აქილევსის პერსონა ხელყოფილი კი არ იყო პირიქით იცით უფრო ამაღლებული იყო ამიტომ აქ რუსთაველს ნათქვამი გველსა ხვრელით ამოიყვანს ენა ტკბილად მოუბარი არ ნიშნავს შენი ჭირიმე შენგენაც ვარ ტკბილად მოუბარი ნიშნავს რომ შენთან ურთიერთობაში მაგრძნობინე რომ მე შენი სულიდან აღქმული ვარ და განცდილი ვარ როგორც ადამიანი. აი გისმენთ ახლა კავტონო ანა და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ სულ ისაუბროთ და სულ გისმინოთ მსმენელის როლში ვიყო. დიდი ხნის განმავლობაში რამდენად არის საქართველოში ფსიქოლოგთან ვიზიტის კულტურა, სწორედ აქეთ მინდა. წავიდეთ თქვენი მრავალწლიანი გამოცდილების ფონზე წლების შედარების საშუალებაც გვეძლევა. აქტიურია თუ არა დღეს სწორედ ამ მიმართულებით ქართველი პაციენტი? საკმაოდ აქტიურია. და წლების შედარება რომ მოვიდინოთ, წლების შედარებით რო გავაკეთოთ ახლა რომ დაახლოებით 30 წლის წინ ეს უფრო ნაკლები იყო. თუმცა მაინც იყო. მაგრამ ეხლა იმდენად მოსღვავებულია ეს რომ აი თქვენს გადაცემაში თქვენი დამფუძნებლის, თქვენი პირადი, თქვენი პროდიუსერის და მაყურებლის მიმართ ჩემი დამოკიდებულება რაც მაქვს რომ არა მე დღეს ორ ადამიანს ვიზიტი გადაუდე დილიდან ხო იმიტომ რომ არა გადაუდე სხვა მეტი არაფერი იმიტომ რომ აი რო იწყება მუშაობა დილის აი ვთქვათ 10 საათიდან ღამის 10 საათამდე გრძელდება ეს სამუშაო შაბათ-კვირის ჩათვლით ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ როგორი არის მართლაც მოზღვავება და ეს არ არის მხოლოდ იმის გამო რომ მხოლოდ იმის გამო რა თქმა უნდა არის მაგრამ ამიტომ ხას უსვამ მხოლოდ იმის გამო რომ პრობლემების სიმრავლე არის არჩევანის სიმრავლეა და არჩევანის სიმრავლე რას ნიშნავს აი ამ კლდიდან გადავეშვა თუ უკან დავბრუნდე და სწორი გზით ვიარო ეს არჩევანია აი ასეთი არჩევანი და უამრავი არჩევანის წინაშე დგას დღეს ადამიანი და მას შინაგანი კონფლიქტები უჩნდება ამის გამო შინაგანი დაძაბულობა საკუთარ თავთანაც გაუცხოებს უამრავი სხვა პრობლემები არსებობს და რა თქმა უნდა რომ აი ამ შემთხვევაში ის კულტურა რომელიც დღეს ფსიქოლოგთან ურთიერთობის კულტურად შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ასე საკმაოდ მაღალია კულტურა უკვე არსებობს ქართულ საზოგადოებაში რა პრობლემებით მოგმართავენ ძირითადად ქალთონა ეს არის საინტერესო რა არის მთავარი ფსიქოლოგიური პრობლემის მიმართულება რომ ავიღოთ საქართველოში შინაგანი კონფლიქტებია ძირითადად
ეს შინაგანი კონფლიქტები არის საკუთარ თავთან დამოკიდებულების პრობლემა და ამავე დროს გარე სინამდვილესთან დამოკიდებულების პრობლემა. ახლა რომ ყოფილიყო ზიგმუნდ ფროიდი აუცილებლად იტყოდა არ დაგავიწყდეთ რომ დაცვის მექანიზმებს მიმართავენ ადამიანები და უმეტეს შემთხვევაში და ამით გაურბიან სინამდვილეს და ერიხ ფრომიც გვეტყოდა არ დაგავიწყდეს ახლა მეტყოდა რომ უნდა თქვა რომ თავისუფლებიდან გაქცევის მექანიზმები მუშაობს ძალიან ხშირად და ეს გაქცევის და ეს არის პასუხისმგებლობიდან გაქცევა ანუ იგივე პასუხისმგებლობიდან გაქცევა და თავისუფლებიდან გაქცევის მექანიზმები გამოიხატება ავტორიტარიზმში კონფორმულობაში და ტოტალიტარიზმში. ეს ტოტალიტარიზმი არ არის მარტო ის, რომ ხელისუფლებაში ვიყო და იქედან წარმართო ოჯახში, ურთიერთობებში, ორ ადამიანს შორის ურთიერთობაშიც. აი ეს ტოტალიტარიზმი ყვავს და აი რა თავარია აი კონფორმულობა. და ეს კონფორმულობა, რომელსაც ჩვენ ისე აი ერიხ ფრომი ამბობდა, რომ უბედურება ის კი არ არის, რომ მე სხვის აზრს ავტომატურად ვიმეორებ და რაღაცას ვეთანხმები ისე რომ არ მაქვს გაცნობიერებული და რადგან სხვამ თავი დააქმნია და თქვა ხო მეც ვამბობ ხოს ამაზე დიდი უბედურება ის არის რომ ეს სხვისი აზრის გავლენის გამო ჩემი აზრის გამოხატვა მე რომ გონია რომ ეს ჩემი საკუთარი აზრია აი ესა უბედურება და არა ის რომ მე თუნდაც ვიმეორებ სხვის აზრს მაგრამ თუ ვიცი რომ ეს ჩემი აზრი არ არის სხვისია აქ ნაკლებია ის სირთულე ძალიან ბევრი მდგომარეობა გაქვთ ამოხსნილი ქალბატონ ნანა გისმენთ და ნებისმიერი მიმართულებით ამომწურავ პასუხს გვაძლევთ არის თუ არა ისეთი მდგომარეობა ადამიანის რომელიც არის თქვენი კვლევის საგანი დღეს სამშაბათ და ამოხსნელი ჯერჯერობით ესე იგი რა თქმა უნდა რომ ყველაფერი შეიძლება ითქვას რომ მეცნიერება ყველაფერზე პასუხი გასცა. აი უჯრედის, მოლეკულის, ატომის, ატომგულის შიგნით, აი რო სიღრმეში ჩავდივართ და ასევე სივრცეში გაჭრილი თქვათ, რა? აი ესეთი დიდი მასშტაბურით ყველაფერი არის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული მაინც ის არის, რომ ჩვენ შევხედოთ ჩვენს დღევანდელ ყოფას, აი კონკრეტულ ყოფას, რაში იმყოფება დღევანდელი საზოგადოება. რა აი მე ერთი სტატია გავაკეთე ამ ბოლო პერიოდში ხო აი ეხლა ხო ბოლოს და აი მას აქვს ასეთი სათაური გაყოყოჩებული ცნობიერება ანუ აპოკალიფსი დღეს არის ჩვენი ცნობიერების პრობლემა ადამიანის ცნობიერების ეს არ ეკუთვნის ახლა თბილისში მოსიარულე საქართველოში მოსიარულე ადამიანს ეს არის აი დღევანდელი კაცობრიული ადამიანი ამ კაცობრიობაში მყოფი დღევანდელ დროში დღევანდელ ყოფაში მყოფი ადამიანი და აი აქ შემოდის ასეთი ცნობიერების ცნება აი გაყოყოჩებული ცნობიერება რამ გააყოყოჩა ეს ცნობიერება მე იუნგს დავესესხე აი ამ ტერმინში გაყოყოჩებულ ცნობიერებას და აი გაყოყოჩებული რას ნიშნავს ის რომ ჩვენ ტექნიკა მოგცა შესაძლებლობა იმისა რომ თქვათ ჩვენ შეგვიძლია ყველაფერი ჩვენ მოგცა ფულმა უმეტეს შემთხვევაში იმისი შესაძლებლობა რომ თქვათ ჩვენ ყველაფერი ვართ მაგრამ ჩვენ ვართ ყველაფერი იმ შემთხვევაში თუ ვართ ერთდროულად შემოქმედები შეგვიძლია სიყვარული და შეგვიძლია ამის შესაბამისი მოქმედება აი ეს სამი ფენომენი და აი ეს საკითხია გჭირდება აი აქ ყველა ერთდროულობა არის აი ამისი რომ და ანუ შემოქმედებითობა სიყვარული და მოქმედება ხო რელიგიურად ეს არის მამაღმერთი ძეღმერთი და სულიწმინდა იგივე არის რა და მე აქაც ვიქტორ ფრანკს დავესესხე როცა ვთქვი შემოქმედებითობა სიყვარული და მოქმედება და ჩვენი ცნობიერება ადამიანური ცნობიერება ჩიხშია დღეს და რომ ჩიხშია დღეს სწორედ ეს არის შედეგი იმისა რომ საზოგადოება ორადაა გახლეჩილი დიდრებად და ღარიბებად დიდრებს ეშინიათ სიღარიბის
ღარიბებს კი აქვთ შინაგანი დაძაბულობა და აი ის გაყოყოჩებული ცნობიერება, რომელიც ტექნიკის გამო გაყოყოჩდა, ფულის გამო გაყოყოჩდა, აი ეს არის ის აპოკალიფსი. თქვენი მთავარი ინტერესი თქვენი პროფესიის მიმართ, რატომ გახდა სწორედ ეს პროფესია თქვენი არჩევანი წლების წინ? ეცეთ რა არის ეს საკმაოდ ისეთი დიდი ისტორია არის, მაგრამ ჩემი ოჯახი, სადაც დიდი დოზით სუფევდა განსწავლულობა და იყო ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური ლიტერატურა, მამა იყო ქიმიკოსი და მე დღესაც მისი შეძენილი და აი ხშირად კომენტარებიც კი ფურცლებზე გაკეთებული წითელი ასეთი ფანქრით აღნიშნული დიმიტრი უზნაძის ტომებია ჩვენს ოჯახში მამის ნაკონი შალვანოცუბიძის ასევე იცით რა არის ახლა ამასწილად რაღაცაზე დამჭირდა და ჰერდერის და რაღაც მასალებზე ვლაპარაკობდი და ისე გაუკვირდა ერთ ჩემ მეგობარს რომ ჰერდერს ასე როგორ იცნობ კარგად და ეს იყო მამაჩემის ბიბლიოთეკიდან აღებული წიგნები. ჰერდერი და მამის გავლენა. დიახ, ძალიან დიდი გავლენა. აი ისეთი ლიტერატურა და ამ დროს მაშინ იცით სწავლება იყო სულ სხვა იყო, იცით? და მიუხედავად იმისა, რომ ქიმიკოსი იყო და სხვა მიმართულებით იყო მისი ინტერესები, ხო? აი ფსიქოლოგიას, ფილოსოფიას, ლიტერატურას, აი ხარბად იყო დაწაფებული იმ დროის თაობა. ჩემ თაობაშიც იყო და ეხლა აი ეს პროექტები, რომელსაც ჩვენ მე როგორც ფსიქოლოგი ვამუშავებ, ესაა ძირითადად ბიბლიოთერაპია, ანუ წიგნით თერაპია. წიგნით თერაპია არის, იცით რა საინტერესო თერაპია არის, რომ აი მაგალითად ფობიით მოიყვანეს ერთი გოგონა, სულ რამოდენიმე თვის წინ იყო ჩვენთან. პირველი წავაკითხე სულაკაურის ძაღლი, მერე ვილაპარაკეთ ამ ძაღლის შესახებ, მერე იყო ნოდარ დუმბაძის ძაღლი, მერე წავაკითხე ჯეკ ლონდონის წინაპართა ძაღლი და როცა ემპათიურობა, ანუ თანაგამცდელობა ამ ძაღლის მიმართ გაუჩნდა და თან რაფერადებიებდი ნახატებს აი ძაღლთან დაკავშირებით და მოვიდა ერთხელ და ნუ მითხრა დედამ ესმა რომ მითხრა ბავშვმა ძაღლი მიყიდა სახლში განაცხადა. ეს არის ძალიან პატარა დეტალი და ასევე არის აი სიკვდილთან შიში არის ძალიან ხშირად ყველა ფობიის ძირი საბოლოოდ მაინც სიკვდილის შიში არის და ერთხელ რომ ნუ მოდი წაიკითხე ზრდასრული ადამიანი იყო სარტრის კედელი და აი სარტრის კედელს რომ წაიკითხავ ზუსტად დაინახავ რომ აი შენ სიკვდილო შიშ გავლილი და ალბერტ კამიუს შავი ჭირი ახლა უცებ რას გამახსოვს და სიკვდილს რომ გაივლი აი ამ განცდაში როცა კითხულობ ნაწარმოებს და სხვათა შორის არც ფილმს აქვს ამისი ასეთი დიდი ძალა რა თქმა უნდა ხო ამიტომ ქვია ბიბლიოთერაპია და მუსიკას აქვს ძალიან დიდი გავლენა და ამიტომ იყო პითაგორას სწორედ მუსიკით მკურნალობდა და ჩვენც ვიყენებთ მუსიკათერაპიაში თანგონები თერაპიასთან ერთად და აი როცა წაიკითხარ სარტრის კედელი და ნახულობ და ნახეთ რამდენ რაღაცას გებულობ ამ პატარა მოთხრობით რომ აი სიკვდილ გავლილი ადამიანის ხედვა სიკვდილ გავლილი ადამიანის ხედვა რა არის იცი საგნებსა და მოვლენებს თავის ჭეშმარიტ მნიშვნელობას ანიშნავს ყველაფერი თავის ადგილას უნდა იყოს აი როგორც ბერძნები იტყოდნენ ძველი ბერძნები საგნებს და მოვლენებს დავარქვა თავისი სახელი ეს უკვე ცხოვრების აი ხელის გულზე დადება ბიბლიოთერაპიისთვის თქვენ ძალიან დიდი დრო გაქვთ გამოყოფილი როგორც ჩანს მთელი ცხოვრების მანძილზე ახლაც აგრძელებთ და გააგრძელებთ კიდეც წიგნისთვის დიდი დროის დათმობას ასევე მუსიკის შეგრძნებას რაც ძალიან მნიშვნელოვანია დავმშვიდდით და პოზიტივი ნამდვილად გვაჩუქეთ კაპიტან ნანა უღრმესი მადლობა ამისთვის ყველაფერი სამოხსნა შეიძლება და ყველა ბარიერის გადალახვა ეს არის მთავარი ისიც გვახარებს რომ პაციენტთა რაოდენობა იზრდება და სწორედ ეს კულტურა ყალიბდება საქართველოში კულტურა და არა რაოდენობის
კულტურის გაზრდა, ხო? კულტურა, იმიტომ რომ ნებისმიერს სჭირდება. არა, ეს ყოველთვის სჭირდება ფსიქოლოგი. არ არის დარღვევა. ფუფუნება. რომ გვახარებს პაციენტების სიმრავლე, იმიტომ რომ ფსიქოლოგთან ვიზიტი არ ნიშნავს რომ ავადავა. ფსიქოლოგისთან ვიზიტი ნიშნავს რომ მაღალი კულტურა. ამიტომ მახარებს პაციენტის სიმრავლე ამ მიმართულებით. მახარებს თქვენთან საინტერესო დიალოგით, რომელიც გაგრძელდება უკვე სხვა გადაცემებში, იმიტომ რომ შეუძლებელია ამოვწუროთ მნიშვნელოვან საკითხზე საუბარი მცირე დროში. გელით კვლავ ქალების ნარატივში არაჩვეულებრივი დიალოგის ავტორი ხართ, ფსიქოლოგი ნანა ჩაჩუა, პროფესიონალი სხვა რეგალიის მიმართულებით დამსახურებული პროფესიონალი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად გიბრუნდებით და გვალოთით. სოფლიოში ცნობილი და პრესტიჟული ბრენდი ქრივიკნიკო და საინტერესო ისტორია, რომელსაც თათია ჩაფიჩაძე მოგვიყვება ქართულ მონაწილეებზეც მათ შორისაც ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენიმე წამში ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ საინტერესო სტუმართან ერთად გიბრუნდებით უკვე ქართულ კინემატოგრაფიაზე სასაუბროდ და გვალოთით. ინოვაციური აზროვნება, თამამი იდეები და სტერეოტიპების ნგრევა. ეს ის ძირითადი მოთხოვნებია, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაშიც შამპანიურის სახლი ვივ კლიკო საქმიან ქალებს მსოფლიოს 27 ქვეყანაში ყოველწლიურად აჯილდოებს. მსოფლიოს მასშტაბით წარმატებული ქალი მეწარმეების გამოვლენის მიზანი მათი გაძლიერება და დამწყები ბიზნესმენებისთვის წარმატების გაზიარებაა. ქალებისთვის ბიზნესის კეთება დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. ეს ეხება არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს მრავალ ქვეყანას. ეს ბიზნეს დაჯილდოება ინსპირირებულია მადამ კლიკოს მიერ, რომელიც 27 წლის ასაკში დაქვრივდა. მას მემკვიდრეობით მცირე ბიზნესი ერგო, რომელიც მენეჯერული გადაწყვეტილებით წამყვან ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანიად აქცია. ეს კარგი მაგალითია მეწარმე ქალებისთვის, რათა შეცვალონ თამაშის წესები და თამამი გადაწყვეტილებებით მიაღწიონ წარმატებას. სწორედ 27 წლის ასაკში დაქვრივებული მადამ კლიკოს დამსახურებით გახდა ეს ბრენდი ევროპის ბურჟუაზიის საყვარელი სასმელი. ვივ კლიკოს სახელს უკავშირდება რამდენიმე მნიშვნელოვანი ინოვაცია ღვინის სამყაროში. მათ შორის ისეთი, როგორიცაა რემუაჟის მაგიდის გამოგონება, პირველი ვინტაჟი და პირველი როზე, რომელიც წითელი და თეთრი ღვინის შერევით მიიღება. 1972 წელს მადამ კლიკოს დამსახურების კიდევ ერთხელ დასაფასებლად დაწესდა ჯილდო საქმიანი ქალბატონებისთვის. დღესამ საპატიო ჯილდოს ფლობენ მსოფლიოში ცნობილი ისეთი ქალები, როგორებიც არიან ლეგენდარული არქიტექტორი ზაჰა ჰადიდი, ბრიტანელი დიზაინერი ანია ჰინდმაჩი და სხვები. მათ რიცხვ წელს კომპანია დიოს დამფუძნებელი ირმა დაუშვილით შეემატა. თითოეული დაჯილდოება, სადაც კი მიმიღია მონაწილეობა, ყოველთვის ძალიან ემოციური იყო. ყოველთვის არ ყოფილვარ გამარჯვებული, მაგრამ დღეს ეს ბედნიერება, ნამდვილად ბედნიერება, იმიტომ რომ რაც გვიკეთებია ჩვენ ფაქტიურად ბიზნესში ვარ 24 წელიწადია, თუმცა დიოკი 21 წლის არის. ძალიან რთული, მაგრამ საინტერესო გზა გავლედა. როდესაც ამას ვიღაც ხედავს, აფასებს, თან სამართლიანად უცხოური კომპანია, ასეთი ქალბატონის სახელობის პრიზი, რომელიც როცა გავეცანი ამ ისტორიას, იმდენად საინტერესო იყო ამ ქალბატონის შემართება, რომ კიდევ უფრო დიდ ძალას გაძლევს. კონკურსში მონაწილე ქალების მოღვაწეობის სფერო შეზღუდული არ არის. შესაბამისად, ქართველმა ჟიურის წევრებმა ნომინანტების სხვადასხვა ბიზნეს სექტორიდან ამოარჩია. ჟიურის შემადგენლობაში კვლევითი საკონსულტაციო კომპანია ACT-ის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი თინათინ რუხაძე, სცენარისტი ქეთი დევდარიანი, ჟურნალისტი ოთარ ქირია და ლუტეცია ჯგუფის დამფუძნებელი ვახტანგ ფხაკაძე შედიოდნენ. მე ვფიქრობ, რომ მადამ კლიკოს სახელობის კონკურსი ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსია, რომელიც საქართველოში ჩატარდა, რომელიც ემსახურება წარმატებული ქალი ბიზნეს ლიდერების წახალისებას და მათ წარმოჩენას. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან აკლია ჩვენ საზოგადოებას, ძალიან ბევრი წარმატებული ქალია, თუმცა მცირე რამს მენია საზოგადოებას მათ შესახებ და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ 1 წლის მუშაობის შემდეგ მართლაც საუკეთესო კანდიდატები გამოვავლინეთ და გამარჯვებულიც ქალბატონი ირმა დაუშვილი ნამდვილად იმსახურებდა აი ამ ჯილდოს. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი კონკურსები, არა მარტო იმისათვის, რომ ეს მხოლოდ ქალბატონებისათვის, მამაკაცებისათვისაც უნდა იყოს, ახალგაზრდებისათვისაც უნდა იყოს და რაც მეტი იქნება ესეთი უცხოური კომპანია და აწესებს ესეთ ჯილდოებს, ეს ძალიან სასიამოვნოა და ძალიან წაადგება ჩვენს მომავალ თაობას.
1972 წელს დაარსებული შამპანიური სახლი Viv Clico 1987 წლიდან LVMH გრუპის შემადგენლობაშია. კომპანიის ვენახები 393 ჰექტარზეა გადაჭიმული. სარდაფების სიგანე 24 კილომეტრს შეადგენს, პროდუქცია კი მსოფლიოს 150 ქვეყანაში იყიდება. დიდი მადლობა თათია ჩაფიჩაძე. ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის, როგორც ჩვევია ხოლმე, ზოგადად ორიენტირება საინტერესო თემებზე, ველით მას კვლავ ქალების ნარატივის სერიალში და ახლა უკვე საინტერესო სტუმარზე უნდა გადავერთოთ, რომლის ვინაობაც ვიცით უკვე ანონსის საშუალებით დიალოგის საწყისში განვიხილეთ სტუმრის ვინაობა. თამთა გაბრიჩიძე, რეჟისორი, ძალიან ბევრი წარმატების მფლობელი უკვე, რომელზეც არაერთ გზის გვისაუბრია ქალების ნარატივში, როგორც იქნა სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და არეალში გაერთიანებისთვის, ეს ფრაზა მიყვარს ძალიან. ქართული დოკუმენტური ფილმი სოვდაგარი სანდესის კინოფესტივალზე მოხვდა, ვისაუბრეთ ამაზე. სოვდაგარი ოსკარის 2018 წლის შიდა შესარჩევ კონკურსში მონაწილეობს და ნომინაციამდე უკვე რამდენიმე ეტაპი გაიარა, რომელიც აღნიშნეთ. ფილმის მსოფლიო პრემიერა კანადაში, ასევე Hot Docs Documentary Festivalზე შედგა, სადაც სოვდაგარი საუკეთესო მოკლე მეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმის კატეგორიის გამარჯვებული გახდა. ამაზეც სულ რამდენიმე ხნის წინ ვისაუბრეთ ქალების ნარატივში. გრძელდება ფესტივალი, საფესტივალო ცხოვრება დავარქვე ასე და მრავალი გამარჯვება, რომლისთვისაც უკვე პირადად გიხდით დიდ მადლობას. რეჟისორის ხედვით, ფილმის არსი და მთავარი ხაზი რა არის? ამას თქვენს გარეშე ვერ განვიხილავდით, ცხადია, ფილმის მთავარი სათქმელი გითხარით. პირველ რიგში დიდი მადლობა, ძალიან მიხარია, რომ თქვენი სტუმარი ვარ მოწვევისთვის. ფილმის მთავარი ხაზი არის ეს დოკუმენტური ფილმი. და სიმართლე რომ გითხრათ, მთავარი ხაზი მინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან მარტივი, მარტივად აღსაქმელი ერთი ადამიანის ისტორია, რომელიც აერთიანებდა რამდენიმე ადამიანის ისტორიას. მისი გზით, მისი გავლილი გზით ნახავდით ეს გაკვირთ რამდენიმე ადამიანის ისტორია. სხვადასხვა პერსონაჟს, რომელიც რაღაც ძალიან უცნაურ, უჩვეულო გარემოში ცხოვრობენ და უჩვეულო, იმიტომ რომ ცხოვრობენ ადგილზე, სადაც ფულის მაგიერ იყენებენ კუპიურად კარტოფილს. როგორ გიყვარს კარტოფილი ყველას? კარტოფილი ძალიან გიყვარს და თავარი ჩემთვის ვთქვათ შეიძლება არც გვიფიქრია იგივე თქო დეზერტირების ბაზარში რომ მივდივართ, რომ საიდან მოდის ის პროდუქტი და ამის მიღმა ვინ არიან, რა ადამიანები და ზოგადად საინტერესო იყო ეს თემა ჩემთვის და რომ აღმოვაჩინე რომ კონკრეტულად ამ დახლთან ის კარტოფილია, რომელიც კუპიურის მაგიერ მიქნა გადახდილი თქვა სიტყვაზე მაისურში 2 კილო ან მივხვდით რომ კარტოფილსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ დააკვირდება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს არის თავი სათქმელი, რომ ნებისმიერ დეტალს, რომელიც ჩვენ გამოხრჩება albათ მხედველობიდან, აქვს არსებითი მნიშვნელობა. ხო, საიდან რა მოდის? ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან. უცხოელი მაყურებლის შეფასება არის ძალიან დადებითი. სოვდაგარის ყურების შემდეგ თქვენ პირადად აღიქვამდით ამას ცხადია. როგორია დამოკიდებულება და უკვე სამომავლო ორიენტირი შეიძლება და მოლოდინი თქვენგან? აი ცოტა ხნის წინ ჩამოვედი ლაიფციგში, არის ცნობილი დოკუმენტური ფილმების ფესტივალი და განსაკუთრებით გამოვყოფ ამ გერმანულ აუდიტორიას და გამოვყოთ რაღაცა არანორმალურად კარგად და სწორად და ზუსტად აღიქვა პერსონაჟიც, ისტორიაც, ადამიანების. ხონდა შემდეგ განხილვა და შემდეგ ყოველთვის ფესტივალების ჩვენების შემდეგ არის ხოლმე კითხვა-პასუხის დრო, რაღაც დაახლოებით 15 წუთი და არ დამთავრდა ეს კითხვა-პასუხი, გაგრძელდა და იმდენად სწორია, იმდენად ზუსტი კითხვაც იყო შენიშვნაც, აქცენტები, რომ აი რაღაც ძალიან ბედნიერი ვარ და რაღაც ეხლა იქნება საქართველოში დღეს არის ქართული პრემიერა კინოფესტივალის ფარგლებში. ფესტივალის ფარგლებში და ეხლა უფრო ვღელავ, იმიტომ რომ ასე თუ ისე უცხოელი აუდიტორიის რეაქციები უკვე ნანახი მაქვს. როგორია მოლოდინი ქართული მაყურებლის რეაქციისა? ცოტა მეშინია. რატო? რაღაც ბევრჯერ გაჟღერდა ამ ფილმის თაობაზე და რაღაც წარმატებები. ფაქტია, რომ წარმატებები უკვე მოვიპოვეთ, ეს არის მთავარი საერთაშორისო ასპარეზზე მოვიპოვეთ და ბუნებრივია ქართული მაყურებელი კიდევ უფრო სიამაყით შეხვდება ამ ფილმს. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და დღეს უკვე მიეცემა
გაცემა საშუალება სწორედ იმ კითხვა-პასუხის რეჟიმში და შეფასებების რეჟიმში ამ ყოველთვის განხილვისა და ემოციების გაზიარებისა ველით პოზიტიურ ემოციას ცხადია, რა დრო დაგჭირდათ თამთა სწორედ ამ ფილმზე მუშაობისთვის. Როგორი იყო ჩართულობა მსახიობები, ვინც დოკუმენტურ ფილმში იღებენ მონაწილეობას და ვარქვათ ასე ცოცხალი რეალური პერსონაჟები, რამდენად მარტივი იყო მათი მოძიება და ერთი ფილმის სერიალში მოქცევა. უშუალოდ ფილმის გადაღების პროცესი იყო ძალიან მცირე დრო გქონდა დაახლოებით 5 დღე, მაგრამ ნუ რო ვამბობ რომ 5 დღეში გადავიღე, ეს ხალხს გონია რომ ისე მარტივად წავედით 5 დღეში გადავიღეთ, ჩამოვედით. რეალურად დაახლოებით 1 წელი დამჭირდა რომ ამ ხალხთან კომუნიკაციაში შევსულიყავი, გამეცნო კარგად მათი ყოველდღიურობა შემესწავლა, ჩემთან დაახლოებულიყვნენ თვითონ მთავარი პერსონაჟიც გელა, ეს სოვდაგარი, რომელიც მოგზაურობს. ისიც რომ ჩემთან ყოფილიყო გახსნილი, არ ქონოდა რაღაცა შეზღუდვები თავისთავთან კამერასთან და ასე შემდეგ. და ეს პროექტად იყო, სანამ მე ამ ადამიანებთან ურთიერთობა მქონდა, პროექტად როგორც სცენარი და პროექტი გამზადებული, დავდიოდი სხვადასხვა ფესტივალზე, სხვადასხვა ფორუმებზე და მასალაც მქონდა, ვიდეო მასალაც და ეს ხალხს ვაცნობდი, რომ ესეთ პროექტზე ვმუშაობ და სხვათა შორის დიდი დაინტერესება იყო საზღვარგარეთიდან, რომ ფინანსურად ჩართულიყვნენ. თუმცა სამწუხაროდ ესე ხდება ხოლმე, რომ როდესაც ასე თუ ისე ახალ ბედა რეჟისორი ხარ, ელოდებიან რომ შენი ქვეყნიდანაც რაღაც თანხა, რაღაც თუნდაც მცირედი უნდა ჩაიდოს პროექტში და შემდეგ უკვე კოპროდუქცია შედგება, გაცილებით აღემატება ხოლმე საზღვარგარეთის თანხები, მაგრამ რაღაც უნდა გაიყოს შემოქვეყანებაც. და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ისე მოხდა, რომ რაღაცა გაგვიჭირდა ეს დაფინანსების საქართველოს მხრიდან. თუმცა იმდენად უკვე ჩემში დაახვავდა ეს იმდენად სურვილი და აუცილებლად ამ ადამიანებთანაც მე უხერხულებოდა, იმიტომ რომ რაღაც ყოველდღიური ურთიერთობა მქონდა, რომ ესე ძალიან მცირე თანხებით პირველი არხის დახმარებით გადავიღეთ და მე მგონი ეს უკეთესი იყო, ვიდრე როდინი იმ დიდი თანხები. აბსოლუტურად გეთანხმებით, შედეგი უკვე სახეზეა, გამარჯვება სახეზეა, სიამაყე სახეზეა, რაც მთავარია ქართული მაყურებლის და საზოგადოების მედიის, რაც ყოველთვის ჩართულია ცხადია. გაჩნდა თუ არა უკვე ახალი შეთავაზებები, ეს არის საინტერესო საერთაშორისო ასპარეზიდან, იმიტომ რომ უამრავი რეჟისორი გაიცანით, უამრავი ჩართულობა იყო და დადებითი ემოცია, რაც უკვე აღნიშნეთ. არის თუ არა მიმდინარე პროექტებში კვლავ საერთაშორისო პროექტები? არის საბედნიეროდ საბოლოოდ როგორ დამთავრდება ვერ გეტყვით, მაგრამ ეხლა ვართ მოლაპარაკებების რეჟიმზე. ამ ფილმის პირველი წარმატება იყო კანადაში, ეს ძალიან მასშტაბური ფესტივალია Hot Dogs-ი და ეს ინდუსტრიული შეხვედრებით არის გამორჩეული პროდიუსერები, სხვადასხვა კომპანიები ჩამოდიან, გესაუბრებიან, აზრების გაცვლა-გამოცვლა ხდება და აი ჯერ კიდევ Hot Dogs-იდან თვითონ უშუალოდ ფილმზეც თქვათ იგივე Netflix-მა შეიძინა ეს ფილმი და Hot Dog-ის მეშვეობით მოხდა ეს კომუნიკაცია და იგივე უკვე ახალ პროექტებზეც Hot Dog-ის შემდეგ დამიკავშირდნენ და ნუ არის საუბარი რაღაც ისეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტებზე. ეს იქნება უბრალოდ მხატვრული სრულმეტრაჟიანი ფილმი. სახეობები დავირაზმეთ და გავაქტიურდით ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ნიჭი ყოველთვის პოულობს თავის გზას და წარმატებას, მაშინ როდესაც გიყვარს საკუთარი საქმე განსაკუთრებით, მაგრამ როდის შეგიყვარდა რეჟისურა და რატომ გადაწყვიტე სარეჟისოროსი ჩაბარება? სხვათა შორის ბავშვობაში რაღაცა ეტაპზე მინდოდა მსახიობობა. და რაღაც მე გარდატეხა მოხდა, არ ვიცი, ჩემს ცნობიერში ალბათ და ისედაც ცხოვრებისეულათაც და ასე პროფესიულადაც რაღაც კამერის მიღმა ყოფნა ვარჩიე და მე თვითონ რომ ის ამბები მომეყოლა რაც მინდოდა რომ მომეყოლა და ეს სადღაც მოხდა ალბათ მე-10 კლასში, რომ ბავშვობიდან წერდი რაღაც ეს ჩემი გატაცება იყო და შემდეგ გადავწყვიტე რომ ჩამებარებინა სარეჟისოროზე. დღემდე სიმართლე გითხრათ ეს ძალიან მეუხერხულება ჩემს თავზე რომ ვამბობ რომ რეჟისორი ვარ, იმდენად რაღაცა რეჟისორი ძალიან კარგი თვისებაა, თუმცა აქ უადგილო ნამდვილად ჩვენ გვაქვს შედეგი სახეზე და კიდევ საომავლო გეგმები, რომელსაც იმედი მაქვს რომ განვიხილავთ ქალების ნარატივში პირადად
თქვენს გარეშეც განვიხილავთ ცხადია, მაგრამ პირადად გვესტუმრებით აუცილებლად. სამოულ გეგმებში უკვე მხატვრული ფილმი, რომელზეც ვისაუბრეთ, საერთაშორისო პროექტი, რომელიც დარწმუნებული ვარ, ნაბიჯ უკვე მივა შედეგამდე, ამას დრო დასჭირდება, მაგრამ მოთმინებით დაველოდებით. ცხადია, თამთა გაბრიჩიძე, რეჟისორი, არაჩვეულებრივი გოგო, ძალიან საინტერესო დიალოგით. წარმატებებს გისურვებთ დღევანდელ პრემიერაზე, ქართული პრემიერა სწორედ ისეთივე წარმატებით დასრულდება, როგორიც დანარჩენი მსოფლიო მასშტაბით. მე ამის დიდი იმედი მაქვს. თამთავს ვემშვიდობებით, თქვენს გემშვიდობებით უკვე ორშაბათამდე. სასიამოვნო და საინტერესო შაბათ-კვირას გისურვებთ და ხვდებით ერთმანეთს ორშაბათს კვლავ 11 საათზე უკვე რა თქმა უნდა TV პირველის პირდაპირ ეთერის მეშვეობით, TV პირველის სტუდიიდან და მორიგი აქტუალური თემების განსახილველად ქალების ნარატივის ფარგლებში ბედნიერად.